კლასი მე და დანიელა ბედნიერ და ხალისიან დღეს გისურვებთ. ჩვენ ახანია გავიღვიძეთ, მამიკო წავიდა მარიბებოსთან. ხოდე? რაღაც საქმეები აქვს მოსაგვარებელი და დღეს სამსახურში გადის. ცოტა გულისწყვეტა გვაქვს, რადგან ძალიან შევეჩიოთ მამიკოს, როდესაც სახში იყო ეს დღეები და ეხა რა გადაეჩვევა ისევ, მაგრამ მე მგონი უკეთესია, ნუ რა თქმა უნდა უკეთესია, ხა სამსახურში რომ გადის, უბრალოდ უკეთესია იმ ხრივ, რომ ეველინა უფრო რეჟიმში ჩაჯდება მამამისთან ერთად. რო არის მამიკოს ჭკვაზე ვაკეთებთ ყველაფერს და უფრო მეტი ტელევიზორი, უფრო მეტი ყველაფრის დათმობა. დედიკო, ნუ ტირანი არა ვარ ეხა, მაგრამ რაღაც შეზღუდვები არა, ყველაფერში რაღაც ზომა გვაქვს დაწესებული, ესე ვთქვა. Ну, ზურაც იცავს ამ ზომებს, მაგრამ ზოგჯერ არა. ხო, ასე ზურა აღიარე. ასე. ხადე, შერა სიტყვიდე? ეს არის ფუმფულა. ეს არის ფუმფულა. ხადე. ჩემ ფუმფულა ხა? მე მოისვენა ისე და მე მგონი არც ასე არ ისვენებს. მე მოგვიანებით ვაპირებ ორივე ქალბატონი გავიყვანო გარეთ, დავენახოთ სამივე მზეს, გავისენო ცოტა. ნუ სუსხი არის, მაგრამ ისეთი მოწმენდილიც არის, ძალიან მაგარი ამინდია, თოვლი დნება ხო? მართალი ვარ? მე თანხმები? ვაი მე დედა. ჩემი ფუმფულოზა. და ესეთი ამბები გვაქვს. მოაგვარებთ სახლის საქმეებს და მე უკვე შევეცდები რომ გავიდეთ გარეთ. მოკლედ აქეთ ხარშავ კარტოფილს პიურესთვის და აქეთ ვაკეთებ ბოსტნეულის სუპს. Ну, борщის მაგვარია, მაგრამ თლად борщივით არ არის. აქ არის ბატატი, პომიდორი, სტაფილო, ბულგარული, კომპოსტო და ასე შემდეგ. დაახურავ ახლა თავს და მოთუხტუხდება თავისთვის. ჩემი საჭმელი თუხთუხს აგრძელებს და გადავწყვიტე გავაკეთო სალათა, რადგან კომპოსტო დამრჩა, სტაფილო, კომპოსტო, ცერეცო, ზეითუნის ზეთი, ლიმონის წვენი. აი, ესეთი სალათა გამოდის. და ამიტომ ახლა სტაფილოს ვხეხავ და ამას ცოტა მარილი დავაყარე, ცოტა ხნით გავაჩერებ და შემდეგ გავწყვიტე. ბოსტნეულის სუპი მზად არის. და ესეც ჩვენი გემრიელი სალათა. თან ისეთი სასარგებლოა ლიმონით, ზეითუნის ზეთით, ცოცხალი კომპოსტო, სტაფილო და ცერეცო და გავიქეცი ახლა ტირის დანიელა ვაჭამო, რაც თავარია საჭის გაკეთება მაცა და გამოვედი ჩემ გოგოებთან ერთად სასეირნოთ. არის არაჩვეულებრივი ამინდი, მოწმენდილი ცამზე, თოვლი დნება ნელ-ნელა. ხოდე სუფთა ხარ ჩავისუნთქავთ ცოტას და მერე წავალთ სახლში, ხოდე? არა, არ წავიდეთ სახლში? დანიელა წყლად არის, რაც თავარი. მე ვითომ სუფთა ჰაერს უნთქავ ნიღბით. Ну, რა ვქნათ? სხვა გზა არ არის. ზურა არის წასული მარიბებოსთან. ნარგობებო სახლში ყავს. ასავარია სადილი მზად ამაქვს და 7 გულით გამოვედი. გაიხარა ევე გოგომ. კარგია გარეთ დე? ვაუ! ქუდი აიწია თვალებზე. შემოკელე შეშიდა ეს ქალბატონი. აი, ეს ქალბატონი აგერ არის გაყვისული წყნარა თავისთვის. შემოკელე დედი, წამოდე. ევე, წამო სიხარულო. იქეთ გავისეინოთ, ამა ბუშტები რო არის, იქეთ ნახოთ. ნახევარი ავტობუსები ქალაქში არ მოძრაობს და ყველას უტკვირს. რატო არ მოძრაობსო? ვითომ თოვლი გადნა თითქმის უკვე ყველგანო, მაგრამ ძალიან ბევრი ტოტებია დატეხილი და
ეტყობა ასუფთავებენ ჯერ კიდევ და ელექტრიჩკაც ბოლომდე არ მიდის, ანუ ერთი თავიდან მეორე თავში ბოლომდე არ მიდის, ირინი არ ერთ გაჩერება და იქ ჩერდება, ანუ კიფისიამდე არ მიდის და ეტყობა ყველგან ეს პრობლემა არის. დაოდე! არიღება და ჩაკეტილია, თითები არ მოყვეს ფრთხილად, დედიკო. რა, გოგო და ბიჭია? გოგო. ხო! Прасина керош. Паме писо. Там, იქე წავიდეთ. მაქეთ რა გვინდა დე? შენ წაგვიყვან? მედი აბა წაგვიყვან, სად მივდივართ? და დე, მითხარი აბა. რა გინდა? ზარა. მოვიცადე, რა გინდა, მითხარი აბა? დისელის, ია პეჟმუ? აუსო მაქე. კე დისელის ნა? ფიოს აპერიმენის. ვის უნდა მოუცადო დედა? მოდი აქ. არა დედა, მე და შენ აქ უცდით მამიკოს, მარკეტში არა გვაქვს ჩვენ საქმე, თან დედიკოს. მე მოვიცე. აგერ ვიქნები, მაგრამ შენ საწახვალ უჩემოთ. მოდი აქ, დანიელა აქ აკვყავს დე. აი აგერ არის დანიელა დედი. მამიკოს დაველოდოთ აქ, ხო? ნახე ვინ მოვიდა? ნახე. ოი, ცა, ოი. რა, მოდი აქ. მამიკო, როგორ ხარ? გასაერთ. ვისეირნე? ვინ მოვიდა? აქ საკითხი. ბა, დედიკო, კითხა არა, არაფერი არ გვიდა. სად მიყავს? მითხარი, მოდი აქ, მითხარი, სად მიყავს? სად სად მიყავს მამიკო? შენი გაფუჭებულია, შენი. მე და დანიელა აგერ ვართ. ეველინა მაინც შეიტყვა ზურა მარკეტში. გამოკუწკუწდა. ხო, და ბარე მე შევედი მერე და ზე გვინდოდა ყავა. და ვიყიდეთ და თაყავას მოყვა საჩუქრად ყავის დიდი ჭიქა, ხო დე? მარკეტში დიდი არაფერი არ გვიყიდია, ხელსახოცები და ზეცა მოვიღეთ და თან ნახეთ, აი ესეთი, ა, ვთქვი კიდევაც, მე მგონი რომ ყავა ვიყიდეთ, რომელსაც ჭიქა მოყვება საჩუქრად, ხო და აი ლუმიდის ყავა, რომელიც ძალიან გვიყვარს. ყუთში მოდის ესე 3 ცალი. ესე სასაჩუქრე ყუთია, ესე ვთქვათ. 3 ცალი თავისი უსაყვალესი ულამაზესი ჭიქით. ნახეთ როგორი კარგი ჭიქა. ფიქრობ კიდე ერთი ყუთი ხომ არ ვიყიდოთ და მე დაზურას ორი ერთნაირი ჭიქები გვექნება. და ყავა არ გვექნება 1 წელი შემდეგ შესაძენი. რადგან ჩვენთვის ეს საკმაოდ ბევრია. თან არის უგემრიელესი. შეიძლება ყველა სუპერმარკეტებში არ იყოს. ჩვენ შევიძინეთ ვასილოპულოში, იმიტომ რომ ესე აქციები როდესაც არის, არ ვიცი რამდენად ხდება ისე, რომ ყველა სუპერმარკეტში იყოს. მოკლედ ესეთი ამბები. შევიძინეთ ესეთი უსაყვალესი ჭიქით ყავა. წავედი ახლა სარცხეობინე. რამდენი ხანია ვაპირებ ამის ჩვენებას თქვენთვის და სულ მავიწყდება. გახსოვთ ეველინასთვის, ანუ ეველინას ტანსაცმლისთვის ვაპირებდით ახალი უჯრებიანი კომოდის ყიდვას. და ესე იგი მიზეზი იყო ის, რომ დანიელას ტანსაცმელები ჩაგვედო იმ კომოდში, სადაც ეველინას იდო და ეველინასთვის შეგვეძინა ახალი, მაგრამ სამწუხაროდ როდესაც ეს დავაპირეთ, იკეაში ის კომოდი არისო, რომელიც ჩვენ გვინდოდა და შემდეგ იუსკში ნახეთ, აი ესეთი ყუთები საკმაოდ გრძელებია. და ეტევა ზუსტად ეველინას საწოლის ქვემოთ. მოკლედ ამ ჩვენს გრძელ ყუთებს ვათავსებთ ესე საწოლის ქვეშ. არც ჩანს. ტანსაცმელიც თავთავის ადგილზე გვაქვს მოთავსებული. და სანერვიულოც არა გვაქვს საწავიღოთ ეს ტანსაცმელები. თქო, აქ არის ზედები, აქ არის შარლები. აქ მაქვს შიდა მაისურები და პიჟამოები და იქეთ ყუთში მაქვს ტანსაცმელი, რომელიც ჯერჯერობით ჯერ კიდევ დიდი აქვს. და მოკლედ ესე
სულ მოიწყდებოდა ჩვენება თქვენთვის და იქნებ ვინმეს გამოადგეს ეს იდეა. ხო ევე, ეველიკუნა ბაბანავე ხა? და თმები უნდა გავუშვოთ, მაგრამ ერთი პრობლემა გვაქვს დანიელა ტირის იქეთ არ ჩერდება ნარგოსთან. და სავარაუდოდ ნარგო გაუშვებს ახლა თმას ეველიკურას და მე იქეთ გავდე თქვენ დაგემშვიდობებით, ვშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მადლობა რომ გვიყურებთ და შეხვდებით მომავალ ვლოგში დროებით.